მოგესალმებით, მე ვარ ნუკრი დიერაშვილი, ჩინური მედიცინის ექიმი და ექსპერტი. კიდევ ერთხელ შევეხები გულის პრობლემებს. წინა ვიდეოში მე განახეთ თუ როგორ შეიძლებოდა აჩქარებული პულსის და გულის პრობლემების მოგვარება. ამას დაემატება კიდევ ერთი ფრიად მნიშვნელოვანი წერტილი და აკუპუნქტურული ტექნიკა. ვისაც გაწუხებთ გულმკერდის შებოჭილობა, გულის ფრიალი, სუნთქვის უკმარისობა, ტკივილი გულმკერდის არეში, გულის ძლიერი ფეთქვა, ანუ ძლიერი პულსაცია. ამისათვის საჭიროა ავიღებთ ხელს, მოვხრით მუშტს და ნეკა თითის წვერი, სადაც ეხება, აგერ შეეხება, აქ არის ეს ხაზი რომ გადის, აი ზუსტად ნეკათითის წვერი ჯდება ამაზე და ვაკეთებთ ამ წერტილის დაწოლას ან მასაჟს 3-5 წუთის განმავლობაში. ეს ხდება მონაცვლეობით როგორც მარცხენა, ისე მარჯვენა ხელზე. მარჯვენა ხელსაც გაჩვენებთ აგერ როგორ მოხრის დროს ნეკათითი, სადაც ნეკათითის წვერი სადაც ეხება იმ ადგილას ვახდენთ საათის ისრის მიმართულებით მასაჟირებას ან დაწოლას 3-5 წუთის განმავლობაში. და ვისაც გაქვთ ჩამოთვლილი, რაც მე ჩამოვთვალე ის პრობლემები, გარკვეული პერიოდის შემდეგ ეს უნდა გაკეთდეს დღეში ორჯერ ან სამჯერ 3-5 წუთის განმავლობაში. გარკვეული პერიოდის განმავლობაში პრაქტიკის შედეგად გაივლით, ანუ განიკურნებით ამ პრობლემებისაგან. შეგიძლიათ ეწვიოთ ჩემ YouTube არხს და იქ არის ბევრი ინფორმაცია ჩინურ მედიცინაზე, ასევე ძალიან საინტერესო ერთსაათიანი ფილმი ჩინური მედიცინის შესახებ. მადლობთ ყურადღებისათვის.